Ցեսկომ საარჩევნო ღონისძიებების გრაფიკი დაამტკიცა. არჩევნების თარიღის გამოცხადებიდან მეორე დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში საგანგებო შეხვედრა მოეწყო. Შეხვედრის მონაწილეებმა ღონისძიებების გრაფიკი გაწერეს, რომლითაც საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა დღეების მიხედვით არის განსაზღვრული. Აგრეთვე დაამტკიცდა საოლქო საარჩევნო კომისიების მიერ არჩევნებთან დაკავშირებული ხარჯების განკარგულებები. დღევანდელ შეხვედრაზე მონაწილეებმა საარჩევნო კომისიის წევრების შესარჩევად საგანგებო კონკურსიც გამოაცხადეს. განისაზღვრა გრაფიკი საარჩევნო პროცედურების, ასევე დამტკიცეთ ბიუჯეტი საოლქო საარჩევნო კომისიებს, სადაც განუსაზღვრეთ რესურსები, რომელიც მათ შეუძლია გამოიყენონ ადამიანური რესურსების, ადამიანური და ფინანსური რესურსების სახით, ასევე გამოაცხადეთ კონკურსი საოლქო საარჩევნო კომისიების წევრებზე, დამტკიცეთ დებულება საოლქო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის შესახებ და მთელი რიგი ტექნიკური დოკუმენტები, რომ დამტკიცებული იქნა სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხის და ფინანსების და განკარგვის წესი საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ. აღნიშნული თანხა შეადგენს მთლიანობაში 29 მილიონ ლარს, მათ შორის არის საარჩევნო ადმინისტრაციის საჭიროებისათვის ხელფასებისათვის და კომუნალური ხარჯებისათვის თანხები, არის თანხები, რომელიც განკუთვნილია პოლიტიკური პარტიების დასაფინანსებლად, მათ შორის საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენლებისათვის განჯის ღირსებას.